არის ახლა რომ გეკითხები? ანუ სოროში თუ გამოახრჩობ შვილებს ფული რაღაც გინდა მაშინ? 100,000 რა ფულია და ბატონო. აგერ რომ პოლის სიდეროპულო ბერძენია. იყოს ათალე. იყოს და ხალხა შეჯამდა და ამერე. იმ ბერძენს უკვე ასრულებული აქვს 1 მილიონი უკვე. და მეორეზე მუშაობს კაი ხანია. ფულმა ფული უნდა მოიგოს და ბატონო. დაუღუპი ხარ ფულს, გაჟაია უბედურო. ნავთი თუ გაქვს? ნავთი. ნავთი. ნავთი სად მაქვს? ნავთი მდიდარი კაცის საქმეა და ბატონო. კაი მითხარი აბა. რომ გაჩნდეს ცეცხლი ამ შენს ნალიაში და რომ დაიწვას ყველაფერი და ის ფულებიც, სადღაც აქ შენახული რომ გაქვს ეჭვება. მითხარი თუ კაცი ხარ, რას იზამ მერე? სადაა ჯალი და ბატონო? რაც მე ამ ფულის შოვისათვის დავიტანჯე, მეორეც ვეღარ ამიტანებდეს, ვერა. თავიდან დაიწყებ ფულის გროვებას? ნავთი რომ წადე, და ბატონი, მოროდებას თუ ჩაიდებ ფულს.